TBC Bank-ი მის მიერ ელექტრონიკსის მეპატრონისათვის უკანონო ჩამორთმევის ბრალდებას პასუხობს. TBC-ის ადვოკატი აღნიშნავს, რომ კომპანია მის მეპატრონეს ანზორ ქოქოლაძის კანონით სრული დაცვით ჩამორთო, რადგან ელიტ ელექტრონიკსმა ფინანსური პოლიციის მიერ დაკისრებული ჯარიმის გადახდა ხელშეკრულებით გათვალისწინებული პირობებით ვერ შეძლო. TBC Bank-ი კი ჯარიმის დაკისრების შემდეგ ელიტ ელექტრონიკსის გარანტორი ბანკი გახდა. Schema gahta ძალიან მარტივი. Companiile vii start mevii sa amuședio, da saga da sahado, realulat, amatuim compania și da electronici sa se smuhta, usapuz lojari mai kna dak is revoli, șemgom și hteba, sa garanti o purseli sa reba banki dan, banki it hosuz mel copii sahit akcieps, da rodesat șemgom și inișteba, banki smie taniștuli sametva cu reu sapcio, da șegnebulat hteba. Seschit, გათვალისწინებული graficit, გათვალისწინებული თანხების არ გადახდა, შედის ბანკის მმართველი საბჭო, კომპანიის მმართველობაში, ხდება კომპანიის გადასვლა, ესე იგი, ელიტ ელექტრონიკსი და სხვა კომპანიები და სხვა მესაკუთრები. Ამდენ აღშეულებას უნდა კონდეს კონკრეტული სამართლებრივი საფუძველი და ფაქტობრივი საფუძველი. Realurat ასეთ დანაშაულს, ასეთ ბრალდებას, არანაირი საფუძველი არ აქვს, ხელისუფლებასთან გარიგება, რაიმე სახის გარიგება TBC ბანკსა და ელიტ ელექტრონიკსის ურთიერთობაზე. Ეს არის შეთქმულების თეორია, ბანკი მოქმედებდა და მომავალშიც მოქმედებს, მხოლოდ და მხოლოდ თავისი ინტერესების დასაცავად, ისე რომ მის შესაძლებლობას არ მიდგომოდა ზიანი. Ბანკის ინტერესებში არასოდეს არ შედის სხვის ეკონომიკის დაუფლება. Ბანკს აინტერესებს ერთი რამ, მას გასცა სესხი და უნდა დაუბრუნდეს სესხი იმ სარგებლოდ, რომელიც არის გათვალისწინებული.